გამარჯობა, მე ჰიტავარ და მე 160 IQ მაქვს. უკვე მეორე ეპიზოდს ვიღებ მიმებზე. ნახოთ როგორი მიმები იქნება. იმედია მოგვეწონება. თან უმეტესობა გენიოსების შემოქმედებაა დისკორდიდან. ციტა, გიტა და ჰიტა. ის ორი არ ვიცი. კარგია, დიდი პატივისცემა ასეთ მიმდინარეობას. ყოველთვის მომწონდა ლოტოსი. როცა ყველას გონია რომ მარტო თანოს შეძლო თითების გადაცუნებით ხალხის გაქრობა. ისე შურის მაძიებლები სტალინის წინააღმდეგ საინტერესო იქნებოდა. კარგი მიმია, თან სტალინის შემდეგ საინტერესო გადასვლაა. დანიელა ვინ არის? აა, დანიელა, ემილია კივის მამა. კი არა და ემილიას მამის შვილი. ანუ ემილიას და. არ ვიცი რა თქვი გაუგებარი. როცა იაზრებ რომ შენი თავი უფრო მეტ სინათლეს ირეკლავს ვიდრე ნებისმიერი სარკე. დაიწყო. მოდი ამას არ წავეკითხავ. მიხვდებით ხო ისედაც? როდესაც სირიაში ცხოვრობდა კაუნტერს ხომარობ. ან როდესაც ესკიმოსი ხარ და მაციوارს იყიდი. ან როდესაც ასე გამოიყურები და გასარუჯად მიდიხარ. აქციებზეც გამოირჩევა ეს მიმდინარეობა. მომწონს ეს მიმი. ეს სპაიდერმენიც სტალინს ხომ არ ებრძვის. ამ მიმთან არ ვიცი რამდენად კავშირშია, მაგრამ ერთი ასეთი გამოთქმა გამიგია, რომ ყველა ცხოველი თავის პატრონს გავს. სიარულის მანერით, ხასიათით თუ კარგად დააკვირდებით, კიდევ შეიძლება მრავალი სხვა მსგავსება აღმოაჩინოთ. მაგრამ მე იგივე პრინციპით დავიწყე დაკვირვება კიდევ ჩუსტებზე, რომ ყველა ჩუსტი გავს თავის პატრონს. დაკვირდით ვინმე ჩუსტებს, ვისაც კარგად იცნობს. და მიხვდებით რომ ეს ჩუსტი ვერავისი იქნებოდა გარდა იმისა, ვისიც არის. და ეს ჩუსტი საერთოდ რომ არ გენახათ, მიხვდებით იმას, რომ შეგეძლოთ მიუხვდარიყავით ათასობით ჩუსტიდან თუ რომელია მისი. Holy shit. რა საშინელი სანახაო ვიქნები ჩუსტებს რომ ვაგვირდები. ქალი, ნეტარაზე ფიქრობს. ჰიტა, 160 IQ რომ არ მქონდა, რით დამეწყო ვიდეო? კომენტით რომ ასეთი შეკითხვა მართლა მქონდა. ეს მე მგონი შეურაცხყოფელია. გეიბისთვის. პიკასოს იმხელა სახელი აქვს, ჯოკერს მარტო თამაშობს. არ ვიცი რატომ, მაგრამ პიკასოს სახელი მახსოვს. არა და როცა წავიკითხე, მაშინმე ვიფიქრე რომ უნდა დამევიწყებინა. პაბლო დიეგო, ხოსე ხუან ნეპომუსენო, დისციპლიანო დე ლა ტრინიდადი, მარია დე ლოს რემენდიოსი. ხელი არ აქვს და ფეხებზე დაადეს ხელბორკილი. მაგრამ თუ ფეხებზე ადევს, მაინც ხელბორკილი ქვია? როდესაც გენიოსთა ლეგიონი ყავს. ჰო, ქიმიის მასწავლებელი, ცოტახანი გავალ, არაფერი გააფუჭოთ. ორი წუთის შემდეგ ჩერნობილ პოდკასტ Part 1. აიარია, კოჩა, მომეწონა ეს მიმი. ოჩა, ქონდა 160 IP და იყო გენიოსი. იყო ყველაზე ჭკვიანი და იყო დიდი გამომგონებელი. ქონდა 160 IP და YouTube-ს ვერ გაცდა. თე. YouTube-ს ვერ გაცდა, სასაცილოა, კი. ან რა თქმა უნდა, სასაცილოა, რეალობა შეიძლება იყოს. მაგრამ IP რატომ მაქვს 160? მე და აინშტაინს გვაქვს 160 IP. ოცა. პირო მომავატრიალოთ Q გამოდის. Holy shit. როდესაც ჰიტას ვიდეოში მოხდი, მაგრამ გაიგე რატომ? რატომ? როცა ჰიტამ ახალი მიმების ვიდეო დადო და შენი მიმი მოხდა. მოიცა, აქ დადებითი განწყობით არის, ხო? და ისინი პირიქით. ა, კონტექსტ გაჩნია. მა მაგია. კრაშ, ულაშებიანი ბიჭები მომწონს. თმები იქაც იგივე მაქვს. მხოლოდ ულაშებშია ჩემი პროგრესი. ულაშები პროგრესია? საინტერესო ფაქტები. ჰიტა, მე. თუ არიცით, საინტერესო ფაქტები უკვე 16000 გაუნწერზე მეძია ვიდა.
როცა შენი თავი უფრო ნათელია ვიდრე შენი მომავალი. აი ახლა მე რომ ემოციური ადამიანი ვიყო, უნდა წამოხდე სკამიდან, გავიქცე, ვიხარხარო, დამშვიდდე, მოვიდე და გავაგზავნო. შემიძლია ამ ყველაფრის გაკეთება, მაგრამ მოდი გადავახტები და პირდაპირ გავაგზავნო. როდესაც ენერგეტიკული სასმელი ბუღა დალიე და ძროხა დაინახე. ეს კაცი მარტო მუმიიდან მეცნობა თუ კიდევ რამეს მაგონებს? მეტალურგია. გია არის ლეგენდა ამ სფეროში. მე რეინკარნაცია არ არსებობს. თითა. არ გავარ ამ ადამიანს. აა, მიხვდი რას მაგონებდა. Pornhub. ხოთ დარგეთ ერთი ხე ყოველ მეასე ნანახ ვიდეოზე. მე ხის სტილი გავალი ხე. ძალიან მომწონს ეს მიმი. ლევან ვასაძე ვერმის ბაღში მხოლოდ კაცებს ეპატიჟება. YouTube-ზე რომ მიდო შოულებრივი ნიუსია, მაგრამ აქ არა. კრაში, სვეცკი ბიჭები მომწონს. ხინკლის ჭამაზია, ხო აქ თემა. სხვათა შორის ამაზე მიფიქრია. რატომ შეიძლება ვინმე სანაღლებდეს, როგორ ჭამთ? Ну, თუ ამაზე ზენად არ ვიქცევით. მაგრამ ამაზე მეტი მიფიქრია იმაზე, თუ რატომ შეიძლება ადამიანს ანაღლებდეს ის, თუ რას ჭამთ. აი მაგალითად ვეგეტარიანელებს ან ვეგანებს რომ დასცინიან. რატომ უნდა ანაღლებდეს ვინმეს, თუ ვიღაცას მთელი ცხოვრება მხოლოდ კომბოსტოს ჭამა უნდა? პირიქით ხო? კეთილი მოტივები აქვს ცხოველებს არ ერჩის. რაც დასაფასებელია. და შენ კიდე რა გაწუხებს? მეტი ხორცი დაგჭება. რამდენიმე წლის წინათ თბილისში ვეგან ბარში მწვადები შეუყარეს და გაიქცნენ. როგორ უნდა მიხვიდე იმ აზრამდე, რომ მწვადები იყიდო? იმიტომ რომ ისეთ ადამიანს შეაყარო, ვინც მწვადებს არ ჭამს. არ უნდა ვიფიქრო ამაზე მეტი. ჰეი, დაძინებას აპირებ? ხო, მოკეთე. და დავალება დაწერე? ეს ნიმი ერთმა ძალიან კარგმა ბავშვმა გამომიგზავნა წინა ეპიზოდისთვის. თუმცა არ ჩავსვი. შემდეგ გამაკრიტიკა და სინდისმა შემაწუხა. და აი. ჰაი. როდესაც ტელევიზიაში იყავი, სისულელეები იბოდიალე, შემდეგ სახლში მიხვედი და გაიგე, რომ შენ და შენ ძმაკაცზე მიმემმა საქართველო დაიპყრო. რთულია ცხოვრება. როდესაც ჰიტამ გენიოსის წოდება მოგანიჭა. მე. მგონი უკვე 300-მდე ოფიციალური გენიოსია. შემო დისკორდით. მასწავლებელი, აბა ვინ მეტყვის რა არის IQ? ჰიტას კლასელები. ჩემ სკოლაში არასოდეს უხსენებიათ IQ. 10 სახალისო ფაქტი. თვალებს საპნით ვერ დაიბანო. თმებს ვერასდროს დაითვლი. ცხვირით ვერ ისუნთქებ, თუ ამ დროს ენასაც გამოყოფ. უკვე გამოსადე მესამე ფაქტი. მეხუთე სად არის? როდესაც გამოსადე, მიხვდი რომ ეს შესაძლებელია, მაგრამ ლექს გავდი. ახლა ისინი რომ ეს გააკეთებინეთ. ვერ შეამჩნიე რომ მეხუთე ფაქტი გამოტოვე. ამოწმებ მართლა გამოტოვე თუ არა. გააზიარე თუ სახალისო იყო. გავაზიარებ. როდესაც სუნთქავდი, მაგრამ მოგდი. ეს სასაცილოა, ყველა ამაზე ხუმრობს, მაგრამ ერთი პრინციპულად იგივე რაღაც გამახსენდა. ქართველებს ადრე პანიკულად ეშინოდათ გველის. დაახლოებით ისე, როგორც რუსებს დათვის. არ გქონდა არაფერი გველის შხამის საწინააღმდეგო საშუალება, ამიტომ ქართველებს გქონდა ასეთი მეთოდი. თუ გველი ვინმეს უკმენდა დაკმენილ ადამიანს, მთელი სოფელი გარს შემოეხვეოდა, ხმაურობდნენ, ყვიროდნენ და ცდილობდნენ არავითარ შემთხვევაში არ გათიშულიყო ეს ადამიანი. და მათი მთავარი ამოცანა იყო, როგორც თქვით, არ გათიშულიყო ან არ დასინებოდა ან მოკლედ გონზე ყოფილიყო. და თუ რამდენიმე საათი მის გონზე დატოვებას შეძლებდნენ, ადამიანი გადარჩებოდა. პრინციპი ასეთია: ვერ მოკვდები თუ არ გაითიში ან არ ჩაგეძინა. ამიტომ ადამიანის სხეული ნელ-ნელა შხამს დასძლევდა და ასე გადარჩებოდა. ანუ რა გამოდის, თუ ადამიანი გონზე ხავდათ, ესე იგი სუნთქავდა კიდეც. და ეს ყველაფერი რომ გამოვტოვოთ, რაც მე ახლა ვილაპარაკე, გამოდის რომ თუ სუნთქავდა, ესე იგი არ უკდებოდა. Holy shit. ეს სიტყვები გავამართლე. Hita light. Hita 100%. ამ კაცს მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება ვგავდე, თუ ასეთ ქუდს დავიფარებ, რაც არ ამგონია ოდესმე გავაკეთო. ამის არავითარი წინაპირობა არ არსებობს. რომელი წელია? ქრისტეს შობამდე 50. ქრისტე ვინა? აი ახლა ის მელოდია უნდა. დან. არა, ვერ ვაკეთებ სმენა, იმაზე ცუდი მაქვს, ვიდრე არა, სმენა ყველაზე ცუდი მაქვს. მიხვდით ხო რომელი მელოდიაც?
ნაცისტური ვარიანტი ჩემი ძლია, მაგრამ უბრალოდ იდეოლოგიურად არ ვეკრობი. საპირველია, თუმცა ხოჭავ. ჩვენი გაკეთებულია. მომენტი, როდესაც ხალხს შენზე ოღონდ უფრო პატარაზე მიუნიშნებ. ოკეი. Crash, არ მიყვარს ბეწვიანი ბიჭები. რა იყოთ, კაცო? რა მოგივიდათ? როდესაც იმდენად მიკერძოებული ხარ, რომ ანალიტიკის მაგივრად ანალისტიკა გამოგდის. ო, ეს კარგია. დიდი აწრიდებს. ანალიტიკა ხქვია ამ ბიჭის გადაცემას. ზურაბიშვილიც აქვია მისივე ტერმინოლოგიით და ლექსიკით. ალბათ იმიტომ, რომ ჩვენი პრეზიდენტის PR კამპანიაში მუშაობდა ბატონი ანალიტიკოსი. ბავშვებო, დღეს მასალას გავიხსენებ. წარსულს რატო იხსენებ მას? მეცხრე კლასელი კაი ბიჭი. წარსულს რატო იხსენებ მას? What the fuck? თამაში ლაგია. ვაუ, ძალიან მაგარია, ყოჩო. როდესაც ვტირობ კაუნტერი რეალურ ცხოვრებაში გადმოიტანო, მაგრამ დედა იარაღს არ ქედულობს. ეს რა მიჭირავს? სად ვიპოვე? უნდა გადავხედო ჩემს ძველ ვიდეოებს. როდესაც ჰიტამ ახალი ვიდეო დადო მიმების განხილვაზე და ჩემი მიმი იქ არისო. მე. თე. ასეთებია ვიდეო შემდეგაც იქნება დიდი ალბათობით. მე მაპატიეთ, ყველას ვერ ჩავსვამა, ხო მიცით? მოდი ახლა შევაფასოთ დღევანდელი მიმები და შევარჩიოთ სამი საუკეთესო. თლიანობაში არაუშავდა, მაგრამ ამაზე უკეთესებიც გვინახავს. უმეტესობა ჩემზე, მათზე და გიაზე იყო. მრავალფეროვნება უკეთესი იქნებოდა ალბათ. რაც შეეხება სამეულს, ეს მიმი მომეწონა ძალიან. ასევე ჩერნობილზეც ძალიან კარგი იყო. ნათელი მომავალი. თამაში ლაგია, ეს უნიკალურია. ამ 4-დან ერთი უნდა ამოვიღო. მოდი ნათელ მომავალს ამოვიღებ. და დღევანდელი ვიდეოს სამი საუკეთესო მიმი. თქვენ რომელს ამოიღებდით? ნახვამდის.